ახალი შებლათაც მინდოდა და ავიცერი სიცოცხლე მეორე აცრას ველოდები. ყველაზე კაი დამახასიათებელი უნდა იყოს თავისი ჯანმრთელობა და ეხლა იმის გამო რომ ლატარიაში ითამაშოს მაგის გამო არ ამგონია აიცეს. ეს არ არის ის რომ მაგის გამო ეს გადაწყვეტილება მიიღოს. იქნება ყოველდღურად გათამაშებული. თქვენი აზრით ეს წაახალისებს ადამიანებს რა იცს რა? ფიქრობ რომ წაახალისებს დღევანდელი სოციალური მდგომარეობიდან გამომდინარე? ესეთ საკითხი არის რომ გათამაშებას ნამდვილად არ უნდა ექვემდებარებოდეს. უფრო სერიოზულად რომ მიუდგეთ ჯობია. ამაში ხარჯება 2.800.000 ლარი. იმედის, იმედის. ამ გაჭირებულ ხალხს მოხმარდეს ეს ფული ეს ჯობია. თქვენ ჩაერთვებოდით მსგავსი ტიპის კამპანიაში და აიცრებოდით იმის გამო რომ შესაძლოა ლატარია? არა. ფულის გამო არა. ვისაცაც რა უნდა ყოველგვარ ლატარიის გარეშე უკვე დიდი ხანი აცრილია და პირველად აცრებს რომ რეგისტრაცია ნელ-ნელა შემცირდა. ესეც ამის მანიშნებელია. და შეიძლება დაეხმაროს რაღაც გარკვეულ კატეგორიას ნამდვილად გადაწყვეტილების მიღებაში, მაგრამ დიდი გავლენა არ ამგონია რომ მოახდინოს ამ ფარს უჭერთ რომ ამაში მაგალითად ამისთვის გამოიყო 2.800.000. არა, მე მგონია რომ ძალიან არასერიოზულია.